Business კოდი კლუბ პირდაპირ ეთერშია. Დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საკრებულოს ქონების მართვისა და საფინანსო საბიუჯეტო კომისიის წევრი ტრისტან ჯინჯარაძე. Მოგესალმებით ბატონო ტრისტან. Მოგესალმებით, მიესალმები მაყურებლებს. დიახ, საკმაოდ საინტერესო თემა გვაქვს დღეს განსახილველად, თბილისის ბიუჯეტი. ეს აინტერესებს საზოგადოებას, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთაგანს გვეხება, რას მოიტანს ეს ბიუჯეტი თითოეულ ჩვენთაგანისთვის, როგორ დახარჯავს მთავრობა და ანუ განკუთვნილია თუ არა ადამიანების კეთილდღეობის ეს მოდით აი მოკლედ რა პრიორიტეტებია, იმიტომ რომ საკრებულოს რამდენად ცნობილია, ნოემბერში როდესაც ბიუჯეტი დაუბრუნდა ქალაქის მთავრობას, ჰქონდა 50-მდე შენიშნა. როდესაც ახლა შემოვიდა ბიუჯეტი ისევ საკრებულოში, გაითვალისწინა თუ არა მთავრობამ ეს შენიშნები, რა შეიცვალა და ძირითადი პრიორიტეტები რა არის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბიუჯეტი დაბრუნდა საკრებულოში გაზრდილი მოცულობით. ჩვენ როცა დავაბრუნეთ, აი თქვენ თქვით 50-მდე შენიშნა, ნამდვილად საკმაოდ ბევრი შენიშნები ჰქონდა. შენიშნები ჰქონდა როგორც მართველ გუნდს, კოალიციაში მყოფ ფრაქციებს, ასევე ოპოზიციას. ეს შენიშნები ძირითადში გათვალისწინებულია ახალ პროექტში, რომელიც გუშინ შემოვიდა საკრებულოში. დაახლოებით 17 მილიონის ფარგლებში არის ის ცვლილებები, რასაც ჩვენ ვითხოვდით. აი 17 მილიონის ფარგლებში გადათამაშებულია ეს თანხები და უბრალოდ გასწორებულია ის, რაც ჩვენ შენიშნები იყო იმის მიხედვით. ამასთან ძველ პროექტთან შედარებით დამატებულია თითქმის 6 მილიონამდე ლარი ბიუჯეტზე და შესაბამისად ისინიც აი ჩვენი შენიშნების შესაბამისად არის გათვალისწინებული სხვადასხვა პროექტებზე და ამდენად ფიქრობ, რომ ბუნებრივი ახლა ვერ მოვასწარით ჩვენ ძალიან დეტალურად ჯერ კიდევ ყველაფრის შესწავლა, რაც არის ახალ პროექტში, განახლებულ პროექტში, მაგრამ ძირითადად რაც ვნახეთ, უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებებია. მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, თუ შეიძლება ეხლავე ნახავ მე და გეტყვით, რომ აი მაგალითად ჩვენ შენიშნა ეხებოდა ბინაშენებლობას და ავარიული შენობების შეკეთებას და გვინდოდა რომ აქ გაზრდილიყო ის ასიგნებები, რაც ამ მიმართულებით უნდა წასულიყო და 3 მილიონით გაიზარდა. გზების მოვლა შეკეთება რაიონებში, აქაც გვინდოდა რომ დამატებულიყო და აქაც 2 მილიონ 600 000-ია დამატებული. ასევე რაიონებში კეთილმოწყობის სამუშაოებია 4 მილიონით გაზრდილი და ბევრი სხვა რამ, რაც ჩვენ შენიშნები ქონდა, ნუ გათვალისწინებულია უკვე ჩანს ამ ბიუჯეტში. ასე შენიშნები ქონდა ოპოზიციასა და ჩვენ როდესაც დღეს რა ინფორმაციას მოვიძიეთ, სამშიამ გააკეთა დღეს ბატონო ჯამო გააკეთა განცხადება, რომ საპრემიო ფონდი და სახელფასო ფონდები არის შემცირებული, თუმცა აქ არის ერთი დეტალი, დაახლოებით 5 მილიონ 200 000 არის გაზრდილი მერიის, უბრალოდ საკრებულოს, არა, გამგეობების თანამშრომლების ხელფასი. აი ეს რა განაცხადებით ეს ხელფასი ფასების თემა ისეთია, ნუ ყოველთვის ლაპარაკის ამაზე ლაპარაკობს როგორც ოპოზიცია, ასევე ჩვენ მართველი ძალაც ვამბობთ და განმარტავთ, რომ რეალურად აქ არის ასეთი სიტუაცია, რომ ის მერიის მიერ დაფუძნებული ის ორგანიზაციები, რომლებიც აქამდე სუბსიდიის სახით ღებულობდნენ დაფინანსებას, ეხლა უბრალოდ ეს ყველაფერი აისახა სახელფასო ფონჩი და შესაბამისად ამან გამოიწვია ამ ხელფასების ზრდა. ასე რომ რეალურად პირიქით, აი პირველ პროექტთან შედარებით, რაც იყო შემოსული ჩვენთან ბიუჯეტი, იმასთან შედარებით საპრემიო და სახელფასო ფონდი სინამდვილეში შემცირებულია 1.5 მილიონით. ასე რომ აი ეს ხელფასებთან დაკავშირებული სიტუაცია ჩემს აზრით ზედმეტი აჟიოტაჟის თემა შეიქმნა სულ ტყილა. უბრალოდ რეალურად მოხდა ის, რომ ეს IP-ები და SIP-ები, რომლებიც ღებულობდნენ სუბსიდიებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხლა უბრალოდ ეს თანხები მათთან მიდის ხელფასების სახით და სწორედ ამან გამოიწვია სახელფასო. ანუ ქალაქის მთავრობამ რეალურად შემოიჭირა ხამრები? წინა პროექტთან შედარებით ნამდვილად ასეა. დიახ, ერთი დეტალი კიდევ, რაც ჩვენი ინტერესის სფერო გახდა, ასევე ამ ახალ პროექტში გაზრდილი არის მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრის ბიუჯეტი. 1.4 მილიონი იყო და 3 მილიონამდე. ეს რის საფუძველზე მოხდა? რაიმე ახალი პროექტები წარმოადგინა ამ მეწარმეობის ცენტრმა? თუ მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრმა ნამდვილად წარმოადგინა 3 ახალი პროექტი, რომელიც მე იმედი მაქვს, რომ
ამ პროექტებში წარმატებით განახორციელებს, თუმცა ბუნებრივია ჩვენ უმრავლესობაც ასევე კოალიციური ფრაქციებიც ასევე ძალიან გულისხმობთ უყურებთ იმას, თუ რამდენად კარგად გაართმევს ეს რგოლი მასზე დაკისრებულ ფუნქციებს, იმიტომ რომ მას აკისრია ის ფუნქცია, რომ მაქსიმალურად გაზარდოს ქალაქში ბიზნეს გარემო, გააუმჯობესოს უფრო სწორად და შექმნას სამუშაო ადგილებით, გარკვეულ ბიზნესებისთვის შექმნას ხელშემწყობი პირობები და შემდეგ ამის საფუძველზე ქალაქის ბიუჯეტშიც შემოიტანოს გარკვეული თანხები. ამიტომ ჩვენაც დიდი ყურადღებით ველოდებით, თუ როგორ იმუშავებს ეს რგოლი და გვაქვს იმედი, რომ წარმატებული იქნება მისი მუშაობა. Ну, დაველოდოთ, ხანგარიშვალდებული ეს თქვენს წინაშე არიან, თქვენთან წარადგინონ ამ პროექტების შესრულების შესახებ ინფორმაცია და რეალურად როგორ განვითარდება მოვლენები თქვენი შესაძლებელი არის. ერთი თუ შეიძლება კიდე დავამატებთ, რომ ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ ძალიან ისეთ დეტალებზე და აი მნიშვნელო რაც ძალიან მნიშვნელოვანია თქვა ქალაქის ბიუჯეტში, ამაზეც შეიძლება ახლა უკვე საუბარი, რაც უკვე ნახეთ და რა შეიძლება. იბეთ ნაუცილებად ჩვენ მაგ თემასაც განვორცხოთ, მაგრამ ჯერ ის კითხვები გვაქვს, რაც გვაქვს თქვენთან ბიზნეს კოდს და თუ შეიძლება ამაზე გვიპასუხეთ და შემდეგ გადავიდეთ ამ თემაზეც. ჩვენ კიდევ გვაინტერესებს ერთი საკითხი, 2.200.000-ით არის გაზრდილი კულტურული ღონისძიების დაფინანსება, კერძოდ ეს კონცერტები. აი რატომ მოხდა თქვა და ამ მიმართულებით გაზრდა? უბრალოდ წინა ბიუჯეტში ნამდვილად შემცირებული იყო, მნიშვნელოვნად შემცირებული, მაგრამ პრაქტიკამ აჩვენა რეალურად, რომ იგივე გარკვეული ღონისძიებების გარეშე ქალაქი ვერ იცხოვრებს, კულტურული ღონისძიებების გარეშე. იგივე თქვა თბილისობასთან დაკავშირებული ხარჯების გაზრდა მოგვიწვია, იგივე საახალწლო ღონისძიებების და ნუ ბიუჯეტი მაქსიმალურად გვინდა რომ რეალობასთან მივაახლოვოთ და შემდეგ არ მოხდეს კიდევ მომავალი წლის განმავლობაში კორექტირების აუცილებლობა. ანუ ჩვენ რო ახლა ჩავდოთ ხელოვნურად შევამცირდოთ ეს თანხები, მომავალ წელში დავდგებით ფაქტის წინაშე, როცა იქნება საჭირო რომ აი ამ მიმართულებით გაიზარდოს გარკვეული კულტურული ღონისძიებები. ძალიან კარგია, მაგრამ ამ ფონზე თქვა, როდესაც ჩვენ ჩავხედეთ ბიუჯეტს, აღმოჩნდა რომ აი აქ არის ერთი სოციალური მიმართულების მუხლი, რომელიც 8.300.000 იყო, შემდეგ შემცირდა 7.500.000-ამდე. ანუ ეს მუხლი გულისხმობს მედიკამენტების დაფინანსებას და გადაუდებელ ჯანდაცვას. აი აქ რატომ მოხდა კლება? იმიტომ რომ ეს მუხლი წინა ბიუჯეტში საკმაოდ მტკივნეული და სადაო იყო, ალბათ თქვენ გახსოვთ, იყო თავიდან 15 მილიონი, შემდეგ 10 მილიონამდე შემცირდა, შემდეგ ეს თანხა საკმარისი არ აღმოჩნდა, მოხდა ბიუჯეტის კორექტირება და ისევ 15.800.000-ამდე გაიზარდა. აი აქ რა მოხდა? თუ გაქვთ ინფორმაცია? რეალურად ახლა ახალ პროექტში, ბიუჯეტის ახალ პროექტში სოციალური მიმართულებები და ჯანდაცვის მიმართულებები უფრო მიზან მიმართული გახდა. ანუ აი ეს ზოგადი მუხლებიდან გადავიდა კონკრეტულ მუხლებში და გაჩნდა ახალი პროგრამები, კონკრეტული პროგრამები, რომელთა დაფინანსებაც ხდება კონკრეტული მიმართულებებით. მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, რომ იზრდება კი არა, პირველად გაჩნდა ბიუჯეტში ძუძუს კიბოს მკურნალობის დაფინანსება, ფსიქიკური ჯანმრთელობის დაფინანსება, ასევე მნიშვნელოვნად გაიზარდა და უშუალოდ სასწრაფო სამედიცინო დახმარების დაფინანსება, ბინაზე სამედიცინო მომსახურებების დაფინანსება გაჩნდა პირველად პროგრამაში, რჩება სხვა მიმართულებებით და ამის გამო ის ზოგადი მიმართულება უბრალოდ დაიშალა გარკვეულ კონკრეტულ მიმართულებებად და შესაბამისად იქ არის სასახული რეალურად ეს თანხები, ასე რომ ნამდვილად არ არის შემცირება. სოციალურად დაცულ იქნებიან ის ადამიანები, ვისაც ეს პირველადი ჯანდაცვის პრობლემები შეექმნება. ანუ ხომ არ მოხდება ისევ გადასახედი ბიუჯეტი და გასაზრდელი ეს ხარჯები? არ ამგონია, იმიტომ რომ ამ ჯერად ჩვენ ამ მიმართულებით, სოციალური მიმართულებით ნამდვილად კარგად არის, რაც მოვასწარით და ნახეთ ამ ორ დღეში, ნამდვილად კარგად არის გაწეული. კიდევ ერთი დეტალი, ასევე 7 მილიონი თარის შემცირებული გზების მშენებლობა და 4 მილიონი ამხანაგობების დაფინანსება. ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ ამხანაგობების დაფინანსება საკმაოდ ისეთი თემაა. კი ბატონო, მაგრამ რეალურად ისე მოხდა, რომ მოქალაქეებს ჭირდებათ სადარბაზოების შეკეთება, ასევე ლიფტებია შესაძლებელი. მაგრამ
ლევანდელი ბიუჯეტის ათვისების პროცესმა აჩვენა, რომ ანუ რეალურად ის რაც იყო გამოყოფილი ამ მიმართულებით, ბოლომდე სამწუხაროდ იმის ათვისება ვერ მოხერხდა და სწორედ ამის გათვალისწინებით მოხდა ამ ნაწილის დაკორექტირება. ასე რომ ის სამუშაოები, რაც დასაკეთებელი იქნება, და რაც აუცილებელი იქნება, ის გაწეული იქნება. ბიუჯეტში აჩვენა ის, რომ ანუ რაც იყო გაწერილი, ვერ მოხდა ამ რეალურად ის თანხები ვერ აითვისეს სწორედ ამ ხანაგობებმა. არ შემოვიდა უბრალოდ იმდენი პროექტები გამგეობებში და იმდენი მომართვები არ იყო, რასაც ფიქრობდით წინა ბიუჯეტის მიხედვით, და სწორედ ამიტომ მოხდა ამ მუხლების დაკორექტირება. დიახ, საკმაოდ სამწუხაროდ ჩვენ გაცემის ცოტა დრო დაგვჭირდა და მინდა დაგისვათ, შეკითხოთ თქვენ როგორც საკრებულოს წევრი, რას ეტყვით თბილისის მოსახლეობას, რამდენად რეალისტურია ეს ბიუჯეტი და რამდენად მათ საჭიროებებზე არის მორგებული. ანუ ეს არის ის ბიუჯეტი, რომელიც არის ხალხისთვის? ჩემის აზრით საკმაოდ კარგად არის ეს ბიუჯეტი გაწერილი. მთავარი ის არის, რომ ეს 815 მილიონი ოპტიმალურად გადავანაწილოთ. ახლა რაღაც შენიშვნები ალბათ ჩვენაც გვექნება, ნება როცა დეტალურად ვნახავთ ბიუჯეტს, მაგრამ რაც უკვე ჩანს, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტებიც დაფინანსება ხდება ამ ბიუჯეტით. არის ინფრასტრუქტურული პროექტები, შეიძლება გარკვეული მომენტების ჩამოთვლაც აქვს, მაგალითად პუშკინის ქუჩის ქუჩაზე ორხრივ მოძრაობის აღდგენისთვის ჩატარდება სამუშაოები, ტანიშის ინდისის გზა გაკეთდება, 10 ახალი საბავშვო ბაღი აშენდება, შემდეგ ქალაქის განვითარების ფონდი ასევე განახორციელებს მნიშვნელოვან პროექტს აღმაშენებლის გამზირის გაგრძელება ბოლომდე მივა საარგანიზმის მოედნამდე და ეს შენობების რეაბილიტაცია მოხდება, მეტროსადგურები შეკეთდება, ასე რომ ამ მიმართულებით ნამდვილად სერიოზული სამუშაოები ჩატარდება. ამასთან ერთად თქვენს სიუჟეტში იყო იქ პირველ სიუჟეტში ჩვენი ქალაქის ავტოპარკის მდგომარეობაზე საუბარი. ბიუჯეტში ეს თანხები არ ჩანს, მაგრამ ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის ამ მიმართულებით, როგორც თქვენც აღნიშნეთ და ფიქრობთ, რომ დაახლოებით 150 ახალი ავტობუსი გამოჩდება თბილისში მომავალ წელში. ასევე ძალიან მტკივნეული თემა არის ნაგავსაყრელის თემა თბილისის და ამის მოწესრიგებისთვისაც მიმდინარეობს მუშაობა, ამის მოწესრიგებისთვის თანხების მოძიებისთვის, ასე რომ სამწუხაროდ ჩვენ გაცემის დრო იწურება. რაღაც ბევრი თემის გავლა ვერ მოახერხეთ სამწუხაროდ, მაგრამ კიდევ გვესტუმრებით შემდეგ სტუდიაში და აუცილებლად სხვა შეკითხვებსაც დაგისვავთ. ეს ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. თბილისის ბიუჯეტის პრიორიტეტები და არის თუ არა ეს ბიუჯეტი რეალურად განკუთვნილი თბილისის მოქალაქეებისთვის. ეს იყო ბიზნეს კოდის მთავარი თემა. ორშაბათიდან 19 საათზე ისევ შევხვდებით ბიზნეს კოდის სტუდიაში. თქვენთვის პირდაპირ ეთერში ნინო ნატროშვილი მუშაობდა.